საავტორო უფლებების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით თავისუფლების მოედანზე თბილისის საკრებულოს შენობის წინ აქცია გაიმართა. Ნუ დაარღვევს საავტორო უფლებას. ქართულმა ხელოვანებმა მოსახლეობას საინფორმაციო ბუკლეტები დაურიგეს და საავტორო უფლებების მნიშვნელობის შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს. მწერალთა სახლში კი პოეზიის საქველმოქმედო საღამო მოეწყო, სადაც თანამედროვე ქართველმა მწერლებმა დამწრე საზოგადოება საკუთარი შემოქმედება წარუდგინეს. Poezii საღამოზე შემოსული თანხა კახეთში რევა ზინანიშვილის სახლ-მუზეუმის რესტავრაციას მოხმარდება. Ცოტა სახლი გამოეხმაურა ამ დღეს ცოტა უცნაურად, შეიძლება ცოტა ორიგინალურად, მაგრამ გადავწყვეტ, რომ ერთ-ერთი ყველაზე ესეთი აქტუალური პრობლემა, რაც არის დღეს, აღმოჩნდა, რომ რეზონანსიშვილის სახლ-მუზეუმი არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში, დანგრეული, გაუბედურებული და უპატრონო. ამიტომ ჩვენ გადავწყვეტ, რომ რაღაცნაირად მივაბათ ეს და მთელი ეს საავტორო უფლებების და წიგნის დღე დამთავრდეს აქ და ტარდება საქველმოქმედო საღამო. საერთაშორისო დღეა საავტორო უფლებების დღეს და ამ დღესთან დაკავშირებით ჩვენ ვატარებთ აქციას, ვარიგებთ საინფორმაციო ბუკლეტებს, რითაც გვინდა კიდევ ერთხელ შევახსენოთ საზოგადოებას, რომ საავტორო უფლება ექვემდებარება დაცვას და მისი დარღვევა ისჯება კანონით. ბუკლეტებზე დეტალურად არის განმარტებული, რა პასუხისმგებლობის ზომას იწევს და გვინდა, რომ მაქსიმალურად ბევრმა ხალხმა გაიგოს საავტორო უფლების მნიშვნელობის შესახებ.